გიყვართ სპაგეტი? ახლა წარმოიდგინეთ, რომ ერთ-ერთ სავაჭრო ცენტრში სპაგეტის დეგუსტაცია შემოგთავაზეს. ამავდროულად კი იგებთ, რომ ეძებენ მამაკაც, რომელსაც თავზე თითქოს და სპაგეტი აქვს მოხვეული. მოკლედ, დიდი გაუგებრობა იქნება ეს ამბავი თქვენთვის, თუმცა დეგუსტაციაზე უარს ალბათ არ იტყვით და მაშინ, როდესაც მონდომებით ცდილობთ გემრიელი სპაგეტი თქვენ სტეპშზე მოათავსოთ, ჰო, ის აოცრება, სპაგეტის ნაცვლად იქ ადამიანია. ვებმომხმარებლების სიცილს ვერ იკავებდნენ, ამ ფაქტის მონაწილეები კი ისეთი გაოცებული და შეშინებულები იყვნენ, რომ რთულია სიცილი შეიკავოთ ასე რომ. გადავალეთ თვალი კადრებს და ერთი წუთით მაინც წარმოიდგინეთ თავი მათ ადგილას.